ჩვენი შვილი გარდაიცვალა. Შემზარავის არის ავადმყოფოდან და დედის განწირული კივილი. ფაქტურად მკვდარი. ხოლოდ სუნთქავს. ვინის არც ერთი ნაწილი არ უმოძრავებს. ბავშვის თავის ქალა არის განახეულებული. ჯოხეთში ვცხოვრობ. ძვლები ამოაცალეს. ხელი ჩადის ძვლები, სადაც აკლია ეს თითივი ჩადის შიგნით. ნოცას დიდი რაოდენობით სისხლი ჩაიქცა თავში. რამაც ტვინის 80% დაუზიანა. ჭამს, გულსურევს, კუჩი თავისით ვერ გადის, ბავშვი ვერ დადის, ვერ ხედავს მკვდარია, მარა არი. დიდი ადამიანი, პატარა თოთო ბავშვი კვდესის. შენი შვილი კვდება და ვერაფერს ვერ შველი. ბავშვი ჭირდება ძვირადღირებული მედიკამენტები, რომელიც საქართველოში არ იშოვება. წამლებს რო ვეყიდრო ბავშვი კივილისგან იტანჯება. ერთი თვის იყო ბავშვი, როცა დაუკეთდა ძალიან დიდი ოპერაცია. სახლი გავყიდეთ. ეხლა ბავშვი ჭირდება სასწრაფო ოპერაცია. 13500 დოლარი ჯდება ეს ყველაფერი. ეხლა ბავშვმა ოპერაცია არ გაიკეთოს. უბრალოდ დაიღუპება რა. თქვენი 50 თეთრი ცუნძლარის ჩემ შვილს სიცოცხლე შეუნარჩუნებს. გთხოვთ რომ გადამერჩინოთ შვილი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.